მე დავიბადე ქალაქ ქუთაისში, ავტოქარხნის რაიონში. შესაბამისად, მანქანა ჩემთვის არის მისამართი. ორშაბათიდან ჯიპი არ მინდოდა, იმიტომ რომ არ მიყვარს, თორსა ზედმეტი გამონაფოლქვი აფართოებს ოზონის ხვრელს. ეს მქონდა რესპექტაბელური მიზეზი და ისე შენახვის ტრაკი არ მქონდა. სტენდაპი კლუბ ტექნიკა. ხოდა რადგან ბუნებით კეთილი ადამიანი ვარ, მინდა რომ აი ეს სიამოვნება, რაც 6 წლის მანძილზე მივიღე, ეხა სხვამ გააგრძელოს. ამიტომ იყიდება Toyota Corolla.